Voga samlovi patimsemlo radio osmanlele burda telema kurebleba media kavshur obyektivis gadatsema sivi pasem tu gindavshudoba tu ezavshudobas dghevandel dghevandel gadatsemas pirdapir studiidan tsavi kontmeda batoni jumberananidze polkovniki ახლა როგორ ჩამოვთვალო მის იმყოლარია გალიები მე მე შემდეგ მაღაზი მექნება დრო და მაღაზის ვილაპარაკებთ მას შეეხება საკითხი და ჩვენ დღეს ერთად განვიხილავთ აი დებატების სახით გვექნება ჩვენ განვიხილავთ საკითხს რომელიც არის დაკავშირებული შეარაღებული ძალების ვეტერანებთან საპენსიო უზრუნველყოფასთან ყველა იმ კანონთან რაც მათ ჭირდებათ რა მდგომარეობა არის ამხრივ მეზობელ ქვეყნებში თქვა სომხეთში აზერბაიჯანში თუნდაც იმ ქვეყნებში, დასავლეთის ქვეყნებში, როგორ არის ეს და როგორ არის ეს ყველაფერი ჩვენთან და რა შეიცვალა, რა შეიცვალა თქვა 95 წლიდან, სადაც კანონი იყო მიღებული თადარიგში გასული სამხედრო მომსახურებისა და მათი ოჯახების საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ, რა მოუვიდა იმ კანონს, რატო დაიშალა, რატო გახდა შემდეგ ეს ყველაფერი დანამატი რაღაცა კანონთან და ბევრი, ბევრი ესაკითხები. ჩვენ ამ გადაცემას არ დავიწყებდი უბრალოდ Facebook-ზე და საერთოდ პრესაში და ახალ ამბებში გაჟღერდა ასეთი საკითხი, რომ ზოგიერთი თანამდებობის პირი თავის თავს აძლევს უფლებას, რომ პენსიონერები ნაკლებად, ვეტერანები, ომის ვეტერანები მოიხსენიოს, აი ნუ რაღაც ისეთი, რომ მათი ვეტერანები არ არის იმითი, რომ აი ასეთი დიდი პატივი მათ რომ უნდა ვცეთ, მათ ასეთი დამსახურება მათ არ გააჩნიათ. Да, рагаса моყვანილია რაღაცა ციფრები, ამიტომ ამაზე კარგი სტატია ჰქონდა Facebook-ში ბატონ ჯუმბერს გაკეთებული. ამ სტატიიდან გამომდინარე ჩვენს ვილაპარაკებთ ამ საკითხებზე. მე მინდა ბატონ ჯუმბერს შევეხო ჩვენ საკითხს, რომელიც დაკავშირებული არის რუსეთა უკრაინა რუსეთის საბრძოლო მოქმედებებთან, მსოფლიოში რა ხდება, იმიტომ რომ დიდი რაღაცები ძრები მიმდინარეობს. Тундас ის რაც ახლა სანქტ-პეტერბურგის საერთაშორისო ეკონომიური ფორუმი რომ მიდის, იქ რა მდგომარეობა არის? რა მდგომარეობა არის ამთან დაკავშირებით? აი ახლა სასამართლო ემაზე იყო გამოძახებული და მე მგონია 400 ლამდე უკუთის სისხლის სამართლის გათვალისწინებული მე ციხეო მას. ამიტომ ამ ყველა საკითხებზე ნაკლებად, მაგრამ ძალიან ისეთი სავსე იმით აზრის შევეხებით, რა ხდება და როგორ ხდება, რომ აზრი გამოიტანოს მაყურებელმა, რა არის, რა სიმძიმის წერტილები არის მსოფლიოში და როგორ მოქმედებს ეს საქართველოზე. და შემდეგ ალბათ შეჯამებას გავაკეთებ საქართველომ რა და როგორ უნდა მოექცეს აი ამ მდგომარეობიდან გამომდინარე სამხრეთ კავკასიის გეოპოლიტიკური სივრცის მდგომარეობიდან გამომდინარე. ბატონ ჯუმბერ. Санам დაიწყებდით ამ ჩვენ იმას რა ქვია გადაცემას ამ ბოლომდე ამ იმაზე გავიყვანდით აი რაც ვთქვით ახლა ყველაფერი. დღეს ერთი წელი შეუსრულდა რაც გადაიცვალა, გარდაიცვალა გენერალ-მაიორი ზავურუჩაძე. მე მინდა ოპერატორებს ვთხოვოთ თუ გაქვთ საშუალება რომ გვაჩვენოთ აი კადრებს. ზავურუჩაძე ადამიანი რომელმაც ესე იგი უდიდესი ღვაწლი მიუძღვის ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში. მე პირდაპირ ვიტყვი არის გმირი. Ну ратомгас ай ენანებას რო აი ასეთი ადამიანისთვის რომელიც იყო ministris მოადგილე აი ეს არის მე და ზაურ უჩაძე ნაური ჯიქია ლენინგრადში რო მსახურობდით უფროსი ლეიტენანტები აი ასეთი აი ამ დროიდან მოვდი და ვიცნობ ამ ადამიანს ამ ადამიანმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული ჯარის არამარტო ჩამოყალიბებაში, არამედ მის გაცვლაში, მომზადებაში, ოფიცრების ჩამოყალიბებაში, ინსპექტორების დროს ჩამოყალიბებული აქვს განსაკუთრებული სისტემა მას, ოფიცრების მომზადების, ინსპექციაში იყო და ინსპექციაში ეძლევა მას საშუალება ცვლილებები შეეტანა მეთოდიკაში, მომზადების მეთოდიკ, რასაც ის აკეთებდა თენგიზ შუბლაძესთან ერთად აკადემიაში, ცვლიდნენ, აკეთებდნენ აი ახალ კურსებს, საგნებს, ამატებდნენ ახალ საგნებს, აი ფაკულტეტების შექმნასთან დაკავშირებით ფაკულტეტებს ხმნიდა. ეს ადამიანი არის გმირი. დაიმსახურა ყურაფეთ, პოეტი, ადამიანი, რომელსაც ესე ძალიან უყვარდა ჯარისკაცი. ძალიან. საფხაზეთის ომში იყო კორპუსის უფროსის მეთაურის მოადგილე, შემდეგ იყო კორპუსის მეთაური, მეორე საარმიო კორპუსის ძირითადი, ის ვინც ომობდა იქ. Да ჯარების გამოყვანა იქიდან. საერთოდ მისი ბრძანებით, მისი დაალაგებული სისტემით იქნა, ბევრი ვერ იმაშოვე, ვერ არყვას, მაგრამ მე ხომ მაქვს ეს საბუთები ყველაფერი. როგორ კეთდებოდა ეს ყველაფერი? ეს ადამიანი გარდაიცვალა 70 წლის ასაკში, ვერ ეღირსა საქართველოსთან ვერცერთ
ordens. Kartul ordeni eğer de vaktin gorgasıyla zarmel brzolepşi miyiko da şimdi tazarek şeytro gavi da uku sayısız müyüzge buluyiko. İyi aman topat vitkans adamiyan var onunla zalyan dedi sik varul datu o. O ala perşi. Misi meugle kaldardan ilale, misi orif şuili, ufrosi Irakli yari samkizru hataşı Balti ispiretis kveğnepşi, ufrosi yari sahibi mekvase oza şromo, saraçı ulebri, şuili şuili bir kaps. Ya memi da İde etkimi usamzim rovacaz, gız fikavit mastan, adon David Sevzadzis iqo, David Sevzadzim tavisi sitvastkva, ayik sabzolu mokmedebebis şi monazili ubi zdroz, rakadaz motilebe psikhebda, rasaşolebebe. Tatkan bir adat, ya bu kamde bari budit, maaz rogoç korpusus metarovs, romes sarmiyo, misim, eurus armiyo korpusis, sartilerio, dacgupeba. Ну თქვენ бригадис метаури იყავით და თქვენ თან სხვა артиლერიას გეკვემდებარებოდა როცა ამსრულებდით იმ ამოცანას რომელიც ერთობლივი ამოცანის შესრულების ფონში მიდიოდა. Ეს მინდა ახლა ერთი ორი სიტყვა თქვენ სხვა მიუსამძურიოთ მის ოჯახს და ჩვენ ყველა სამეგობრობს ვინც ვისნობდით. მოგესალმებით ბატონო გურამ თქვენ მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. მე მინდა ვესარგებლო შემთხვევით და აი ამ დაძაბულობის ფონზე მართლა ძალიან დაძაბული სიტუაცია დღეს მსოფლიოში. Minda usurvo ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს პატივცემულ საზოგადოებას, ვშიდობიანით სცადა, რაც შეიძლება მალე აყვავებული და გამთლიანებული საქართველო. რაც ეხება ბატონ ზაურის, ჩვენ ერთად ვიბრძოლეთ თქვენც, მეც და ბატონმა ზაურიმაც და ნამდვილად ძალიან ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის აი ამ ბრძოლებში ბატონი ზაურის, როცა იყო ის კორპუსის მეთაური. მე მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად აი აწეული პათოს მინდა თქვა რომ ამდენად ეროვნული გმირია ბატონი ზაური რა იმიტომ რომ ძალიან ბევრი გააკეთა ბატონმა ზაურიმ რა თქმა უნდა პირდაპირ ვიტყვი რომ რა თქმა უნდა ომი ჩვენ წავაგეთ გასაგებია მაგრამ ჩვენ ყველა ბრძოლა მოვიგეთ კი ყველა ბრძოლა მოვიგეთ და მე გუსამძიმრებ ოჯახს ნამდვილად ღირსეული ადამიანი ღირსეული ქართველი წავიდა დღეს დააყდა არამის მეგობრებს არა ჩვენ არამის მთელ საქართველოს დააყდა მისი აი გარდაცვალება, მაგრამ უგანათლებულეს უგანათლებულეს პიროვნება და ძალიან კარგი აკადემია, ვარდი დამთავრებული, უ ძალიან კარგი პიროვნება რა, მაგრამ რასიზა მცხოვრება ასეა, ზოგი მიდის, ზოგი მოდის, სადაც არის იქ ნათელი ქონებოდეს ბატონო. Ну ჩვენ ახლა ვაკეთებთ ყველაფერს, მის სახელობის ქუჩა იქნება. აი ამას ვეძებთ ახლა როგორ დაეს მოარგოთ იმას, სად იქნება და როგორ იქნება და არ ვიცი როგორ გამოვა და რა გამოვა და აი ამ წარდგენილს იმაზე ახლა ვირუბის იმაზე აუცილებლად ჩვენ უნდა ვქნათ ისეთი. ვიბრძოლოთ უნდა ამისთვის. რა არის ისეთი მასანები და ისინი არსებობს ყველაფერი არის. ჩვენ ცოცხალი ადამიანები რომელიც მასანებს ახურობ აქ ვართ. Var da, rahat var şey bizde, amız gaket eba. Ramdan ikhan ya, lokar akut. Giyah gargara şu sekund neyiz. Giyah gargara şu ile ambo zara o magra. Kasu giyah gargara şu ile ambo zara o. Mekho vitsi vise kut neyiz kat. Mi armak çemi sitko sufle ba, me maak, şenza za. İm haksa, im me umrem sa, gins pasan ertat zorlukta da mamutsanıp sasrulukta. Ay amidom me, oyla su samdırın, oyla sasrulukta. Zaliyan bevriye, çöni megubre bi, samegubre sasrulukta. Oyla genelle bi, oyla ofisre bi, oyla iz, me grigite bi, zrumle bi, zarafe, sko var arız. Oyla varz, çöni yeriz, çöni samşomlu, jariz katsevi. Genelli den, de rigitanı dam tarabuli. Oyla veterane bi var. Veterane bi, omis veterane bi, genelli den, im jariz katsamdı. Da ez ustat meminde, ayakla amtemazı gada bi dedi, vatanı cümbe. Ay, თქვენ წაიგეთხე და მე თქვენი სტატია შევხვდა ხელში აი მაშინ რაც იმაში იყო და რა მიზეზი იყო და რა მოხდა ერთი გაგვაგებინეთ იმიტომ ბევრი მეკითხება და ეს გადაცემას ჩვენ აი ამიტომაც მიუძღვენით ამ გადაცემას იმას რომ მე ბოლოს და ბოლოს უნდა ჩამოყალიბდეს ის აზრი რომ ვეტერანი არ არის ისეთი ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში მიაგდო და ერთი კანონი ვერ აღირსონ 20 წლის განმავლობაში დიახ ბატონო გურა მე მინდა უთხრა ყველას და არა მარტო პოლიტიკოსებს, საჯარო მოხელესაც და ყველას. არის ასეთი ბრძენი კაცის გამონათქვამი. ბევრი ბრძენი ვყავს ჩვენ სოფლიოში, მაგრამ ეს რაღაცა სიბზნეა და დაიმახსოვროს ყველამ, რომ ბევრ ადამიანს ენა უსწრებს წინ, ჯერ იფიქრე, რასაც ლაპარაკო და შემდეგ თქვი სათქმელი. მოუფიქრებლად ლაპარაკი იგივე რაც დაუმიზნებლად ისროლა. კი. ჯერ სანამ იტყვი, დაფიქრდი, სანამ დაწერ, იფიქრე. Მაგრამ ბატონ თორნიკი ახლა რიჟვაძეზე მე გავაკეთე იქ პატარა სტატუსი დავწერე. რა თქმა უნდა შეიძლება ის არ ფიქრო და აგულისხმობდა ამას ასე, მაგრამ გამოვიდა ისე რომ ეს მოუფიქრებლად ლაპარაკი ამას ნიშნავს რომ ყველა ვეტერანი შეეხო და ვეტერანი არ შეიძლება ლაჩარი იყოს ის მიდის ბრძოლის ველზე. იმიტომ რომ დაიცვას თავისი სამშობლო, თავისი რისკის, თავისი სიცოცხლის ფასად.
გადაიფარა კერდით ამ სამშობლოს და არავის უფლება რაკ მითუმეტესის ომში ამყოფი არ არის მას ლაშარი უწოდა. არავინარი უფლება არ აქვს. აქედან გამომდინარე მე ვიტყვი ერთს. Საერთოდ მე ბევრი მსმენია ბატონო გურამ. Ეს ვიზია ლაპარაკი ერთ ხოლმე. ეს არის ბატონი თორნიკე რიჟვაძე. Ich გამახვილებული ყურადღება 2008 წლის ომზე რომ გამოიქცა, მაგრამ ერთ რამეს იქა სააკაშვილზე ლაპარაკი იყო. Ну, გამოიქცა რას ნიშნავს გამოიქცა? Რას უჩვენებთ ჩვენი მშინდისის გმირებს? ლაჩრები უნდა უწოდოთ შინდისის გმირებს? Როგორ შეიძლება ასე ლაჩარი უწოდოთ? გამოიქცა 2008 წელს ქართული ჯარი გამოიქცა იქიდან? Ხო, ამაზეა საუბარი, რომ გამოიქცნენ ქართველები საბრძოლო მოქმედებების ზონიდან. Ამიგეთ როცა მოდიოდა მთელი რუსეთი, მთელი არმია მოდიოდა. Საქმე იმას. იქეთ რო შეყავდათ, მაშინ არ ფიქრობდნენ ის ძალები და თანაფარდობა ერთი და იგივე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ ამაში ძალიან დიდი. ის რაც დაგეგმა ჯარმა. დიახ. გენერალურმა შტაბმა. დიახ. ის რაც დაგეგმილი იყო და მეორე რო ჩაერია სხვებში და ეს ყველაფერი აურიეს და თავისი ისინი დროშები და ემისი ტრიბუნები რომ შედიოდნენ ცხრა. დიახ, მე გახდით მაშინ გორში, თავდაცვის სამინისტროში ჩამოვედი უპირველეს ყოვლისა და ვნახე 3-4 კაცი დადიოდა თავდაცვის სამინისტროში. რატო ლაპარაკობ ამას? სანამ ენაკ ის დღეს თუ არ ვილაგეთ ბატონო, ვიდალაპარაკეთ ბატონო გურამ, სიმართლე ეს უსამართლობა ამ ქვეყანას წალეკავს. Სიცრუეშია ხალხი, ხალხმა არ იცის სიმართლე რა არის. ხალხი დაждდება უსმენს ამ ტელევიზიას, Facebook-ზე დაწერენ ამ სოციალურ ქსელებში ისეთ რაღაცას რომ გაგეცინება. ნიშნის მოგებით ხო არ ვაკეთებთ ამას, ან ფულით ფული ვიღაცა იღებ ჩაიდებ ჩიბეში, რაღაცა ლაპარაკობს არასურს. უნდა ვილაპარაკოთ ყველა სიმართლე. აქედან გამომდინარე, მე მინდა უთხრა ყველას, ერთხელ და სამუდამოდ, ეს აღვირახსნილება ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს. რასაც ეხება აი ვეტერანებზე გამახვილებ ყურადღებას, რატომ? Მე როგორც მოგეხსენება თქვენი ციტუმ ვარ ძალობა ვეტერანთა პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და ყოველდღე ვხედავ ამ თვალაცრევნელებულ ბიჭებს პოლკოვნიკებს გენერლებს ოფიცრიგიტებს ყველას ვხედავ რომ რა უჭირთ ამ ხალხს მივდივარ იქამდე რომ აი რა გაკეთა აი 30 წლის განმავლობაში რაც დაიწყო საომარი მოქმედებები აფხაზეთიდან და დღემდე რა გაკეთა მე გეტყვით რომ არაფერი გაკეთებულა რამდენი 26 მაისი ჩაიარა ჩვენი დამოუკიდებლობის დღის რამდენი ერთი ვეტერანი წაახალისა მთავრობამ? რამ არც ერთი. ხო მაგალითად აი გენშტაბის უფროსი ხო იყო? არცჯერ არასდროს მიწვეული არ ყოფილა. როცა აი კარგი გამონაკლისი. მე დავით თევზაძე როზურზე დაგვიძახეთ რა თუ რას მას შეუძლია იმის გაკეთება. მოდი არაფერი. ჩვენ ეს ყველაფერი აი პირდებიან მარტო ვეტერანებს ერთ არის. აი მშრომელი ხალხი ავიღოთ, ვეტერანები ავიღოთ და პირველ რიგში მე თქვა ვეტერანებზე ვამაყვილებ ყურადღებას. პირდებიან ამ ხალხს კარგ ცხოვრებას. Да ის კარგი ცხოვრება მარტო დაპირებებით შეიძლება. ჯობა მოდი ერთი წუთი დავრუნდეთ ცოტათი უკან, მინდა ამაზე გამახვილებული და სტატია დაწერე იმაზე, იმიტომ რომ მე იქ შემდეგ მიუწერე მე ჩემი ისინიც რომ იქ დღეს პარლამენტში არის გენერალი არის, ხო? კი, კი. არის ზევი ჭანგვეთაძე. კი ბატონო. საკმაოდ დამსახურებული გენერალი. კი ბატონო. საკმაოდ თუნდაც 2008 წლის ომში, 2008 წლის ომში წინაესვინ რო არ თქვა მაგალითად, აი აქ ამაში სარაკეტო ჯარების და артиლერიის სარდალი იყო. კი. და ის რა სარტილერია ჩვენ დაგჩვა, მისი დამსახურება არ არის, მნიშვნელობა ნაციონალური ვაში არის, მე როგორც გენერალობაზე, როგორც სამხედრო ფაფასა. რა თქმა უნდა. არის იყო ჩაჩიბაია, რატომღაც ის უკვე არ არის. ჯერ ერთი რა პარლამენტია ასეთი, სადაც თავდაცვის კომიტეტი და იმა ჯარში ნამსახურებები რომ არ რო ხელმძღვანელობენ თავდაცვის და უშიშროების კომიტეტი. რა პარლამენტია ასეთი, სამხედროები არის ორი წარმოდგენილი. მთელი სომხეთის პარლამენტი ნახეთ, აზერბაიჯანის პარლამენტი ნახეთ. ნახეთ თუნდაც ის უკრაინის პარლამენტი რამდენიც იყო. ხო ამბობ თქვენ ისეთი ისა. არცერთი კანონი 95 წლიდან კანონი არ არის ჯარისთვის მიღებული. და თქვენ ამბობთ რომ აი ეს ოფიცრი ორი იყო, ჩაჩიბაია იქიდან გამოვიდა, რატომღაც და მეტი არ არის. და რა ეს რაოცნების პარტია არის ასეთი, რაოცნების ის არის, რა ქვია, აი ასეთი იდეა ასეთი რომ სამხედროები არ უნდა იყვნენ იქ. თქვენ რა, ჯარში არის და უმრავლესობა 1400 კაცი ემსახურება თავდასხმის სამოქალაქო პირები, ყველა ჯარში ძრო არ უმსახურია. როგორ გახდა ერთად პოლიციის გენერალ-მაიორის წოდება მიიღო ახლა ვიღაცამ, ისეთი არ მესმის, სამხედრო არის სამხედრო, არავით არის პოლიცია. მე შეიძლება დაუძახო მას პოლიცია, სამხედრო პოლიცია, მაგრამ სამხედრო წოდება მას ეკნება სამხედრო და არა პოლიციის.
Biz samkhedroğunda yapıyoruz. Bolos da bolos, samkhedroğu bir odası mı yürüyen? Amsakit tanıdıklar şöyle bir samkhedroğu mu kadar tutun? Tüm da siz de size bir romeli çıkıyor. Dedik her şey siz de size bir ararız. Umral da terili raga sakano ne bi? Romel da drugo tüm da ise muhatrian ne bende gaga teben. Ne miyim de am generalle bir sefer rahat uyardı situasyon. Ki bana onu devit koyan mukmar da olsun be. Tüm da siz romeli sakla premier ministre aparatçıları şaçı bayız. Rahat uyardı situasyon. Rahat uyardı lanca departamento. Ama sen takap şöyle bir. Uyardı situasyon. Uyardı raga sargam olsaydı. Rahat istanbul tüm sen ministre romeli sakla veteran ne bi gamot ya. Tıkes psakurup. Tüm kualarik ne bi? Çems uyardı tik ne bi? Çems uyardı tik ne bi? Dofinuda da hiç suas eskola interesebi. Çünkü naruda güyan vakı bu da çok kartu çarşım sakur obdi. Ez rari, sirskuli yarı, çöre yük sakur obdi. Çünkü zaman okulda sirskuli ikne bir çarı. Ayaseti mitgoma, kola çiz, hem nigilizm, ise iki apuzun hepsi. Kartu sazı kadı ve başı, akal gazı ve başı. Da çarşı sanam da kamadı, siz girçe bir de, vigasaya bir de, ez aris tu arari, samkadronda iyi kos tu arı kos. Aris, sopluyo, sopluyo, şi aris, mimartule bağı misli, sakımcı formel saskuya, samkadronda iyi kos. Erterti ciritati atributi yarı, şi yarı kabul zalib, romel tutmasında da iyi kos, ez sakımcı kos. Ola სახელმწიფო სიასია, ყველა სი არის, ამიტომ ამიტომ გირჩის და იმის ისინი, მე არ გონია რუს საზოგადოებას ეს ყველაფერი რამე აწყობდეს, რუსთან დასარსავი არის მისი ტერიტორიალური მთლიანობა. Და ამისათვის ჯარს ჭირდება ის მომზადება, რომელიც ამ ამოცანას შეასრულებს. მოცემულობიდან გამომდინარე შეუძლია შეასრულოს თუ არა. ბათუმის მიმართულება ოპერატიული, ახალციხის, ახალქალაქის მიმართულება, თუნდაც მარნეულის და იქ ლაგოდეხის მიმართულება, მთების მიმართულება, ზღვის აკვატორია. რისი შესრულება შეუძლია დღეს რა საშუალებები ძალებიან და როგორ არის მომზადებული ჯარისკაცები. Და იქიდან გამოდიან ვეტერანები, რომლებიც უნდა ეხმარებოდნენ ჯარის ჩამოყალიბება სკოლაში მასწავლებლად მუშაობდნენ. Და ასე შემდეგ. Მე ბატონო, მე საერთოდ გაგაცნობთ, სხვა უბრალოდ ძალიან აღმახელვა ამ სიტუაციამ. Და მე მინდა ახლა თქვენზე და ვეტერანებზეც მინდა ილაპარაკო, რომელსაც პენსიასაც ვერ აღიხსენ, იმ დათვლებსაც ვერ აღიხსენ, იმიტომ სამოქალაქო პირებია ჩამოსული პოლიციიდან, რა ვიცი, უშიშროებიდან, სამოქალაქო ყველა, ჯარში და ყველა ეს დაბღნა მთლიანად ჯარის სისტემა, ჯარი არის კასტა, ოქროს ფონდი, ოქროს ფონდია ის. İş yapıyoruz, iş misafir, iş psakur yapıyoruz, iş misafir. Samşoblu satıyoruz. Harika kumanda, harika kumanda. Bir daha bir dado savi. Ez her misi funksiyon muhalle. Martu masa akupleba, ay uzeriye bir daha bir pitro de uzeriye. Dayı gugus. Olur mu? Sen de iyi olur. Ben de bir saat kaba bir daha. Rişmazı saat, her akı masas. Her saat uzeriye ro. Olur mu? Sen de undara kalsa gağa Ama saat. Ben hiç yarışı yarı kodarı çizdiraya samşoblu. Hiç yarışı yarı kodarı misakura. İman harici zrari samşoblu. Ne bir de bir gönüne bir tüke. Ozda çün meczeli müsak uğra cahşi. O dışı, vatın uğra. Adam emin de gavak zelo, vatın uğra, rahat seheba veteran eps. Otkumuz da tutum et zelşi çün kargat guak sov, stura, şehavate bir konda veteran eps. İk kazi çiğo, ragatsa, komunlar uğra da sakade bizkani o tavi supali. Ki, ozda uğri lari o maşin pensiya, ეგრეთ წოდებული დახმარება, ეგრე შეიძლება პენსია უწოდა 22 ლარს. მაგრამ მერე გაზარდეს 100 ლარამდე, ხო? ის 100 ლარი იმ 22 ლარს არ უდრის. მაშინ ისეთი ფასები ჰქონდა იმ პროდუქტებს, რა უნდა იყიდო 100 ლარით. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, რომ ხელისუფლება, არც ერთი ხელისუფლება, იმიტომ თქვი წაღან, რომ მარტო დაპირებებით შემოიფარგლება ეს ყველაფერი რამდენი მთავრობა. კი, ზვიაც არ დასწავდა, ბატონ ზვიაც ავიღოთ შემდეგ მოვიდა სააკაშვილი თავის ნაციონალური მოძრაობით, შემდეგ აგერ ოცნება, უნდა ვილაპარაკოთ ყველაფერი სიმართლე. კი, 70-13000 კაცია დღეს ვეტერანი საქართველოში მეორე მსოფლიო ომის ვეტერანების ჩათვლით. ეს ხალხი ხომ მიდის, ნელა-ნელა მიდის იმ ქვეყნად, ღმერთმა აცხონოს ყველა, ძალიან ბევრი ხალხი წავიდა ამ ქვეყნიდან დასახიჩრებული, დავატყობებული და იმის საშუალებაც არ აქვს, რომ ოჯახში მიიტანოს და თავისი შვილები გამოგვეყოს. Და იმაზე დღესაც ისინი ღამეებს ატევენ, ბატონო გურა. რაღაც მუშაობენ იქა სამსახურებში, დაცვის სამსახურებში. ის არ აკმარეს, რომ ბრძოლის ველზე რაც ღამეები ატენეს წლეებით, ზოგი სამი წელი იბრძოდა, რაც მაქვს სულ ომებია საქართველოში. Სულ ომებია, სამაჩაბლო ავიღოთ, რამდენი დრო წავიდა იმ სამაჩაბლოს ამბავში, აფხაზეთი იყო, კოდორის ხეობა იყო და კიდე მისიებში მიდის ხალხი და მერე მოდიან და ასეთი უყურადღებო რჩებიან ხელისუფლების მიერ. Მე ერთხელ და სამუდამოდ მართლა რაღაცნაირად ნუ შევიკრიბოთ ამ ვეტერანებმა და ჩვენი საქმეები უნდა ვთქვათ, რომ ეს აღვირახსნოთ, დამთავრდეს, როგორ შეიძლება ვეტერანი კაცი, პოლკოვნიკი კაცი, რომელმაც თუ გინდა მაიორი იყოს, თუ გინდა რიგით იყოს, ნიშნულობა არ აქვს.
ხდეს მიდროს და კიდე ღამებს ათევდეს რომ ორი კაპიკი იშოვოს და სახლში პროდუქტი მოიტანოს თავის შვილებს. 95 წელში შეხავადები იყო დაწესებული მაშინ ჩემ შვილებს 5 ლარი ქონდა ხელფასი. მაშინ პატარები იყვნენ და სულ ყოველთვის მეუბნებოდნენ მამიკო როდის იქნება ჩემი ხელფასი. ი 5 ლარი უხარო და შვილებს თქვენ ოჯახი შენებულებო 80 მილიარდი საგვაქო ბიუჯეტი გვაქო ორნიშნა ციფრზე ავედითო ეს ვეტერანი ხალხი რატო ავიწყდებათ ბატონო გურა მე ვერ გამიგია რა ხვალე რომ მოხდეს აუ ხმერთმა დაგვიპარო რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მშვიდობიანი ხალხი ვართ და არც ერთ მეომარ კაც არ უნდა ბრძოლა და ბრძოლისველის გახსენებაც არ მინდა მართალი რო გითხრათ მაგრამ რამე რომ მოხდეს ხვალე აი რითავარ დაზგვეული ჩვენი შვილები ხო ამას უყურებენ ჩვენი შვილები უყურებენ თქვენი შვილები უყურებენ რომ მისი мама და მისი დედა არ მებძოლი ვინც იბძოდა ამ საქართველოს ტერიტორიის მთლიანობისთვის და არ დაუფასეს მისი შვილი რა სიტყვის ან ჩემი შვილი რა სიტყვის იმიტომ რომ არ დაგიფას და მე დამიფასებენ თქვენ ოჯახაშენებულო რაზე ფიქრობთ თუ ჩვენ გვინდა სახელმწიფო უნდა რაღაცა იდეოლოგია ჩატარდეს სკოლებში უნდა მიიციონ იმნაირი ხალხი ვინც მე ერთი მინდა ხვთისიაშვილი ასეთ ბატონი კოტე ძალიან კარგი პიროვნება ბროშურის გამოშვება გვინდა და ჩვენ ამწუხელიძის აი შინდისის გმირების აი დაფასებული გენერალების ცოცხლების აი ავიღოთ გენერალი კვარაია მე ერთ ეპიზოდს მოვიყვან მე ბევრჯერ მითქოს მაგრამ კიდევ განმეორდებ და გავიმეორებ სანამ ცოცხალი ვარ როცა იყო საომარი მოქმედებები აფხაზეთში და შემოტევა იყო კინტხის მიმართულებით მე მომივიდა კოორდინატები მაშინ საცხლე პოზიციებზე ვიყავი გენერალი კვარა იყო კორექტირებაზე წასული და მან თავის თავზე გამოიძახა ცეცხლი. ანუ არ ხვაზე, იქ იყო როცა თავის თავზე და მე როცა დატოვეს ის სიმართლე, ჩვენ რა იყო? მე რო შევხედე, ბატონო გურამ, რუკა შევხედე, მე ვიცოდი ბატონი ვალერი სად იმყოფებოდა და 100 მეტრი წავწიე წინ ცეცხლი. ნუ მას არ მოხვედრო და ეს ცეცხლი, მაგრამ სადღაც მოხდა ალყაში ამ ჭურვილს. რეაქტორი ატლიერითვის როდი. ხო და მე რა მინდა იცი ასეთი ხალხის დაიწყება როგორ შეიძლება ასეთ ხალხი რატომ დაიყოს მივიწყებული და აი რა 26 მაიჩა და რა შეიძლება გურამ ნიკოლაიშვილი იყოს თუ გინდა ნიშნელობა რა ჯუმბერანანიძე იყოს ბატონი ზაური უჩაძე ასმერტნა ანიჭებენ რამდენ ორდენებს და მედლებს დაუფასდეს ამ ხალხს ხო შეიძლება რომ მედალი მაინც მიცენ ამ საწყალ ხალხს იმიტომ რომ რაღაცა გააახსენდეთ მაინც ამ ხელისუფლებას რომ არა აქ ნიშნება რომელი ხელისუფლება და ვინც მოვა კიდე ხვალე და ზეგენ როგორ შეიძლება ასე მოექცე საკუთარ ვეტერანს რომელიც ბრძოლისველზე გულგებით ეფარებოდა თავის სამშობლოს აი ეს არის როგორ იცი აი ისეთი მიდგომა ვეტერანების მიმართ რომ მე მგონი არც ერთ სახელმწიფოში ასე რამ არ ხდება მე მყავდა ოფისში ოსბორნის უნივერსიტეტის პროფესორი ხალები და შემეკითხე რამდენი მქონდა პენსია მე ვთქარი 100 ლარი გაგიჟდა ხალები უნივერსიტეტის კი მაგრამ თქვენ ახლა ვისთან მოდიხართ მეთქი ვეუბნები რომ გაეროს ეგიდით რომ მოდიხართ და თავრობასთან რომ სოფლებში მიდიხართ ხალხს ეკითხებით რამეს არა ჩვენ ახლა გვეუბნები ან ყველაფერსთან მე ჩვენ ვარწელებთ რომ მე შემეკითხეთ გაგეჩემ მეუბნებს შეეკითხეთ და ვეტერანებს შეეკითხეთ რა დღეში არიან ასეთი თქვენ რო გაქვთ რომ დაგაკლეს დღეები ბევრია ბატონო ჯერ ძალიან ბევრია ნუ ერთი ფილიევია გოლგონიკი ფილი 150 კაცია აი უმაღლესი ოფიცერი მე მგონი ერთია თუ ესე კადრემა გადაწყვეტეს არ მოეძენა ვიღაცის თვალები და არა აქ 92 წელში 90 მახსოვს როგორც იყო სიტუაცია რომ 90 შევარნაძის დროს 92 წლის ჩათვლით ჩაეთვალოს რუსეთში ნამსახურები 91 წელს ხო დამოკიდებლობა მოიპოვეთ და ვინც რუსეთში დარჩა აი სამსახური ხო არ შეიძლება ადამიანმა ორჯერში ერთად იმსახუროს აი პირადად ჩემს მაგალითზე ვიტყვი ამას რა სხვაგან ვარ წავიდე მაშინ მე ვიყავი რუსეთის შეერაღებულ ძალებში ჩამეთვალა ის სამსახური პატაკი რო დავწერე წამოსულიყავი საქართველოს ჯარში ბრძანება სანამ არ მოვიდა მე არ შემეძლო წამოსულიყავი სხვა ჯარში ჩემ ჯარში დაველოდე ბრძანებას და 6 თვე ველოდი ამ ბრძანებას და რო არ მათავისუფლეთ როგორც პერსპექტიული ოფიცერი ვიყავი არ მათავისუფლეთ დავწერე ჩამიწერეთ სამსახურებლივი შეუსაბამობა სულჟებნენ ის ადრესე როგორც იტყვია რომ წამოსულიყავი ჯარიდან როგორც ეს გამოცხადდა, მომივიდა ეს ბრძანება, მეორე დღესვე გამოუხცხადი თავდაცვის სამინისტროში კიტოვანიყო შემინისტრი. და ზაური ბატონი ზაური უშაძე შეხვდა მაშინ. გახსოვთ თქვენ მე და ვალერი ქვარაი ვიყავით იმაში და საარტილერიო штаბში. აი მეორე დღესვე, როცა მომიდა მიხეილ სააკაშვილი, ეს ერთი წელი მოგვიხსნა ყველას და ჩათვალა 91 წლის ჩათვლით ჩაეტოს ყველას რა ქვია, სამსახური. იმიტომ ასეთი კანონი მიიღეს.
და ვინც დარჩა, აი 150 კაცამდე მე დავთვალე, მე მაგ მაგის სია, ვის დარჩენილია 20. თავდასხმის და უშიშროების კომიტეტი რას ამბობს ამასთან დაკავშირებით? კანონი არ მიუღია და მე მაგაზე ველაპარაკე ბატონ ვიცე სპიკერს ბატონ გიაბოლსკის, წერილის დაუწერე პარლამენტის სახელზე, რომ განიხილე, მათო მე არა ვარ, აქ საჭიროა რომ ეს ხალხი დარჩა უკომპენსაციოდ, ხალხმა 20 წელი იბრძოლა, იწვალა, მეტი მათ ცხოვრებაში არაფერი არ შეუძლიათ, გარდა ისწავლეს სამხედრო საქმე, დაიცვა თავისი სამშობლო, იყო საბჭოთა კავშირი, საბჭოთა კავშირში ზოგი ავღანეთშიც იბრძოდა, საბჭოთა კავშირში მაშინ ჩვენი სამშობლო იყო, გინდი იყო, დასეთქვი გინდისე მაშინ ჩვენი სამშობლო იყო, ხო? დაინგრა საბჭოთა კავშირი. აი მე მინდა ბატონ ჯუმბერს შევაწყვეტინებ ერთი წუთი. ბატონ ჯუმბერმა დაამთავრა, თბილისის უმაღლესი საარტილერიო სასწავლებელი. მსახურობდა, ნუ სხვა ყველა იმგეში მაშინ მთელ საბჭოთა კავშირში და საზღვარგარეთ მსახურობდა ყველა კურს დამთავრებულები ამ სასწავლებელს. ის მსახურობდა ამის გარდა კიდევ ავღანეთში. ორი წითელი ჯვრის ორდენის კავალერია. იყო ბატარეის მეთაური. არა ერთი გვირობა და კანტოზია და იმაზე აღარ მაგ ლაპარაკი და გეპატიტები და ისინი რაც მიიღო, მაგრამ აი დამსახურებები და ისინი რაც აქ იმის და იქიდან ეს ავანტყოფობები და ისინი რაც გამოგვა თვილი გამოგზავნილი იყო საქართველოში, როგორც იქნა ჩამოვიდა და ეთქობულეში მსახურობდა კომისარიატში, რადგან ჯანმრთელობა არ უწოდა ხელს, მე შემდეგ რეაბილიტაცია გაიარა, ყველაფერი გააკეთა და აფხაზეთის ომში აი ნაღზად გმირია მაგმარანში იდგა ეს ბრიგადა, საარტილერიო ბრიგადა, რომელიც გაგიგვირდებოდა გრადებით, ის თვითრნაები რო გამოფრინდებოდა, ესე იგი უმაღლეს იმაზე კუთხეზე აწევდნენ ლულებს და ისროდნენ, რომ თვითრნაები არ გამოფრინდებოდა, მათო დაანებებს ფრიალ დაბომბათ სოხუმის. აი ესეთი ყველა მხრივი გამოყენების იმაზე და არტილერიის ესტებმა როგორ იმუშავეს იქ, აი ბატონი ჭოჭუა არის ამზარი, ბატონი ვარელი ქვარაია, რომელიც ქართული არტილერიის მამა არის, ჭორჭუა ნომერ პირველი არტილერისტი. ნომერ პირველი არტილერისტი არის ბატონი ჯუმბერის, რომელმაც ესე იგი თავისი არტილერიის ცოდნა აი იქ გუმის თაზე და იმაზე, ეს არტილერია უზრუნველყოფდა იმას სასრე. და ეს ადამიანები, ესე იგი, 10 დღე, 11 დღე, 25 დღე დააგდაო. გენერალ ლოლუა როგორ შეიძლება ქართული არტილერიის ყველაზე მაღალი რანგის მასშტაბებელი. მისი სკოლის აღზრდილებია ყველა არტილერისტები, გენერალ ლოლუა. ისე მოკვდა ბინა არეღისა, მისი ოჯახი დღეს შვილიშვილებთან ერთად ნაქირავ ბინაში ცხოვრობენ. ვის არ მიმართეთ, ვის არ ვიღავი, მათ შორის მიმართეთ ჩაჩიბაიასაც, მიმართეთ ბატონ დევისაც. მე მინდა დევი ერთხელ კიდევ გამოიხედო აქ სამხედროებისგან. იმ ვეტერანებისგან გამოიხედა. ყველას გვახსოვხარ, ყველამ კარგად ვიცი, რომ დამსახურება გაქვს, ძალიან დიდი დამსახურება გაქვს ქართული ჯარის მიმართ. ამიტომ რაღაცნაირად ეს ვეტერანები არ შეიძლება აი ასე იყოს. მე არ მაინტერესებს პოზიციაში ხარ, ოპოზიციაში ხარ, რომელ პარტიაში ხარ, საერთოდ არ მაინტერესებს. მე ძალიან მიხარია და გამიხარ და მაშინაც მოულოცე ყველა სამხედროს, რომ იმ პარტიიდანაც გენერალი არის, ოცნები და ოცნება მეც მოსულ, აღარ აღავს, მათ არ ჭირდებათ ეს. მე როგორც ვაგვირდები, ოცნება საერთოდ ჯარი არ ჭირდება, ჯარი უშლის ხელს მას. იმიტომ რომ ჯარის მიმართებაში არც ერთი კანონი არა მიღებული. სესიაშვილმა მიიღო ერთი კანონი 15 თვე, სამხედრო სამსახური გააკეთეს 12 თვე. მოკლედ, აი ასეთი ჭკვიანი და აი ასეთი ბრძნული კანონი ჯერ არ მიღებულა მსოფლიოში. რაც ამ ადამიანმა მიიღო და ორი ამ იმის გამავლობაში თითქმის სანამ არ დატოვა ის, ესე იგი აი შლიდა ჯარს. ვითომ კანონებს და ვითომ რაღაცას. დღეს თავდასხმის უშიშროების კომიტეტს არც ერთი კანონი არა ჯარის სასარგებლოდ მიღებული. რა დადგა ასეთი 95 წელს მიღებული შესანიშნავი კანონი, რომელიც სააკაშვილმა გააჩერა? თუ ოცნება მოვიდა და ამბობს, რომ სააკაშვილიო აი დაანგრია მთელი საქართველო, აი ეს პირველი იყო, რაც დაანგრია. ეს კანონი მოსვლა 2006 წელს ნოღაიდელთან ერთად, ესე იგი მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გააჩერონ ეს კანონი. თადარიგში გასული სამხედრო მოსამსახურებისა და მათი ოჯახების საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ კანონი, რომელიც არ არის დღეს. რაღაც დანამატებია, რაღაც ისინი არის, ვერს გაიგებს საპენსიო იმას, ვის რამდენი ეკუთვნის გენერალს და იმას რა ქვია სერჟანტს, რომ თადარიგში არიან გასული, ერთნაირად წოდების ის არ ეკუთვნის, რათა სხვაობა ათილარი არ დაიყვეს. მაში რისთვის იბრძვის ის, რატო უნდა იბრძოდეს ჯარისკაცი, რატო უნდა ოცნებობდეს, რომ გახდეს გენერალი? ზუსტად ამიტომ. პასუხისმგებლობა გენერლის მეტია ვიდრე ჯარისკაცის, მაგრამ ორივეს ერთი პასუხისმგებლობა ისის გაწირავს თავს, სისხლს, სამშობლოსათვის და გენერალის. ერთნაირია, ორივე ჯარისკაცია, ერთი სახელი აქვს ორივეს. მაგრამ დაფასება უნდა იყოს საზოგადოებიდან, სახელმწიფოსგან. არ შეიძლება დაუფასებელი ჯარისკაცი რაიმეს წარმოადგენდა,
როგორც რა მანერგეიმა როგორც თქვა გახსოვთ ჯარისკაციო მაშინო გაწირავს სამს როდესა მის უკან რაღაც არის რომელიც მას ეკუთვნისო და ჩვენს უკან რა არის ჩვენ რა გვეკუთვნის პენსიონერებს 100 ლარი რაღაც და 100 ლარი ვერ გავიგე რატო 100 ლარი რატო ჩაუტოლა ვიღაცა კლერკმა იგი არა 100 ლარი ეს არა 100 ლარი მაშინ მიიღეთ კონსილიუმი რაღაც ვარდი კონადიბაიძემ გააკეთა მაშინ შეკრიბა ეს ყველაფერი და ყველას დაუმტკიცა იმსახურა გააკეთა კანონი კანონიც იყო გააკეთებული 100 წელი სამსახური რადგან ვერ ასრებდა მაგრამ ასაკი უკრა მიუვიდა ისეთი რომ თადარიში უნდა გასულიყო 10 წელი პენსიაზე დაწერეს რომ ეს იქნება 50% იმ პენსიის დააბრუნეთ ის კანონი უკან დააბრუნეთ შეაკეთეთ რაღაცა დააბრუნეთ რატო გეშინიათ რომ თადარიგში ან საპენსიო ასაკში ის მეტ ფულს მიიღებს მიიღოს მერე არ დაიმსახურა ბუდიში რა ან ისეთი ისა შენი ბრალია ეს სტატი რო დაწერე და ამაღალვა სტატი ხო და მე მინდა კიდე გავაგრძელო ამ თემაზე ბატონო გურა ამ თქვა ორი ოდის სიტყვით მართლაც დასაბრუნებელია იმ 95 წელში როგორიც იყო საქმე იმაშია რომ აი დღეს მიუმართავე პარლამენტს რა ბატონ დევის ან ერთად გვიბრძოლია ვინც არიან იქ ბევრს ვიცნობ და საერთოდ ქართულ ოცნებას, რომელიც უმრავლესობით დღეს წარმოდგენილი აი ამ ჩვენ პარლამენტში რა. მე ველაპარაკე ბატონ ვოლსკის და უთხარი, რომ ასეთი ოფიცრები არიან 150 კაცამდე. კანონი უნდა მიიღოთ ისეთი, რომელიც ახლა როგორი სიტუაცია იცი, ბატონო გურა, დაფიქრდე. ზოგმა 3 წელი იბრძოლა, ზოგმა ავღანეთშიც იყო, ზოგმა 4 წელიც იბრძოლა და ზოგმა 4 წელიც. ჩერნობილშიც ხო იყვნენ, გასულ ჩერნობილში. ახლა იბადება კითხვა. კომპენსაციას ოფიცერს არ აძლევ ამ 4 წელ ნაბრძოლ კაცს რომელიც ტყვიას გადაურჩა მაგრამ ცოცხალია დღეს მაგრამ ავატყობობის გამო წამლებს ვერყიდულობს კომპენსაციასაც არ აძლევ მიიღე ისეთი კანონი რომელიც ეს კაცი იქნება დაკმაყოფილებელი და უზრუნველყოფილი თუ ჩვენ მივდივართ დასავლეთისკენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ერთი შეეკითხეთ იქ რამდენს ღებულობს საფრანგეთში ვეტერანი მე შევეკითხე ამ ხალბატონებს რომელიც იყო ოსბორნის უნივერსიტეტთან ჩემთან კაბინეტში ვისაუბრეთ რამდენს ღებულობს პოლკოვნიკი გენერალი 1000 ევროს 1000 და ყველაფრით უზრუნველყოფილია კიდე განამაზ ფულზეა საუბარი ყველაფრით უზრუნველყოფილია ჰოსპიტალი მაღაზიები თავის ყველაფრით უზრუნველყოფილია აი ხლა იბადება კიდე კითხვა რამდენი დასახიჭრებული მეომარი ყავს ჩვენ საქართველოში ადაწყებული ავღანეთიდან სამაჩაბლოდან სოხუ აღარ ჩამოვდი ყველას ხო ხო შეიძლება ამ ვეტერანისთვის დაწესდეს ან რაღაცა აი ესე ძახი ნიშანი რომ რიგში არ დადგეს ეს ვეტერანი ხალხი რა სავალდებულო არა იქ პენსიონერები ხო არა კი ბატონო გასაგებია მაგრამ აი ვეტერანი რო დადგა და ფეხი არა და ხელი არა აქვს და გოდიში და უკვე წაქცევაზია და ახალგაზრდა ბავშვები მათი მაღაზიების გაკეთდნენ კაცო ხო არა ამერიკაში ყველგან არის ეს ყველაფერი იმ სამწუხაროდ კავშირიდან კი შეიძლება ბევრი ცუდი იყოს და ბევრი კარგიც იყოს ხო ესმა გადმოღებული ხო აკეთ ვინც მაგათ ვეტერანები მეორე მსოფლიო ომის დროს მაგსოს ახლა იკობლეს რაიონში რამდენი ზაპაროჟეცინი გვიცია მანქანა იკომისარიატში მუშაობდი რაღაცა იყო რაღაცა დაფასება ეს სულ წაშლილი ამ საქართველოსში ყველაფერი არანარი დაფასება ვეტერანების მიმართ არანარი დაფასება სულ ყველა ვეტერანი გამოდის და იძახის რა გვეშველება ეს უნდა გააკეთოს ყველაფერი ხელისუფლება. ჩვენმა მთავრობამ, იმიტომ აგირჭია, ჩვენმა ხალხმა 22000-მა კაცმა დაუჭირა ვეტერანმა, ჩვენმა ვეტერანმა, აი ჩვენი პარტიიდან კახი კალაძეს, არჩილ თალაგვაძე იყო მაშინ შტაბის უფროსი. ასევე დაუჭირა. ანუ ჩვენი ბრალი ყოფილა ეს. არა, იმიტომ რომ ჩვენ აი დაპირებები, დაგუბირდე რომ ყველაფერი კარგად იქნება, გავიდა, როგორც დაждენ თანამდებობებზე კარგად იქნება. აი პატრიოტებისთვის უნდა მიგეცათ, ხო? დია, რო იქნება. ეს არის გამოყენებითი პოლიტიკა. ეხლა გამოყენებითი პოლიტიკა დამთავრდა. აი ამიტომ ვიძახი, როგორც მე არ მინდა ახლა პოლიტიკურ თემებზე გადავდე, ორი სიტყვით თუ ნებას დამთავრდ, ვიტყვი, უნდა დამთავრდეს ეს აგვირაცულობა ამ ქვეყანაში, ბატონო გურამ და ერთ პარტიულობა ამ ქვეყანაში დამთავრდეს. აი ამიტომ და მოვიდეს მრავალპარტიული და კოალიცია და შეიქმნას ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ სწორედ აღარ გამოდის. ერთ პარტიული გახდა უმრავლესობა, გახდა ვიღაცა აღარ ვიტყვი მე სააკაშვილია ბიზნესმენიშვილია აი როგორ არის თქვა რაიონებში ნუ თბილისში თქვა მეტროს ხმარობს მაინც არის ის რაიონებში არა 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 არანაირი იქ ვეტერანი არ ცხოვრობს იმ კობულეთში იმ ბათუმში იმ საგარეჯოში იმ გურჯაანში როგორ შეიძლება მარტო თბილისში იყოს გაზო კი თბილისი დედაქალაქია ჩვენი ბევრი მეომარი აქედან იყო წასული მაგრამ იქაც ხო ათასობით ადამიანია იგენი ვერ იგენი არანაირი მაგას შეღავათები არა
ესე იგი, ავტობუსში რო ჩარჯდეს, უნდა გადაიხადოს ფული. მიეცით ეს საშუალება, ადამიანს ხო შეიძლება. იქა ხო ყავთ სამართლოს უფროსები, აჭარის რეგიონში მე ვიცი, ბატონი შოთა არის იქა ყიფიანი. ხო შეიძლება რომ რაღაცა მოითხოვოს იმ აჭარაში დაწესდეს ეს, სხვა რაიონებში დაწესდეს. ნუ ვეტერანი იყოს რაღაცნაირად უზრუნველყოფილი ამ ხრივა. ამ სამედიცინო უზრუნველყოფა იქ როგორ არის? ჩადის რამე მანქანა, თქვა ავატოფები ვეტერანებს რომელიმე რაიონში ჩამოყავთ იქ გადის ფლუროგრაფიის და რაღაცა ისინი აკეთებს. როგორ გითხათ, იცი, ხდება, მაგრამ იმ დონეზე არა, ბატონო გურამე. იმიტომ ახლა მე დეპარტამენტში მაქვს შეხება როგორ. არა, ფილიში რო არის გასაგები ოდენ. ფილიში, მაგრამ რეგიონებს ძალიან, ესე იგი, როგორ არის, იცი, უყურადღებოთ ყველაფერი მიტოვებული. უყურადღებოთ, აი ავიღოთ ქობულეთის მასშტაბს გეტყვით, უყურადღებოთ, იმიტომ რომ ვეტერანები, რა 380 კაცამდე არის ვეტერანი ქობულეთის რაიონში. აი ეს არის ის, რომელიც ჩვენ დროს ჩადებული ქონდა სამხედრო ჰოსპიტალი რო გავაკეთეთ ისანში რო იყო. დიახ. უდიდეში მაგაში ყველა ვეტერანი შეეძლო მისვლა, ყველა ჰოსპიტალებში რომელიც იყო გარნიზონებში, ეს ფოჩი იყო, სენაკში იყო, ბათუმში იყო, ქუთაისში იყო, ეს ყველაფერი ახალციხეში იყო, მას შეეძლოთ იქ მისვლა და სამედიცინო დახმარება მიიღოთ მათ. ყველანაირი დახმარება მიიღოთ. დღეს ეს ყველაფერი არაფერი არ არის, ყველაფერი მოშლილი არის. ჰოსპიტალი გადაიტანა უხროაშვილმა, რომელიც ყველაზე ტვინიკოსი, ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ის იყო გორში რატომღაც, ვერცერთი ვეტერანი აქედან იქეთ ვერ მიდის, სამჯერ უფრო პატარა არის გადასული სულ კომერციაზე, იმიტომ სხვანაირად ის თავს ვერ იჩენს და ეს ყველაფერი რაც ხდება, ყველაფერი ანტი ვეტერანების მიმართ არის, აი ვეტერანების წინააღმდეგ არის ყველაფერი მიმართული. ისინი ვერაფერს ამას ვერ ღებულობენ, სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს. მე ამერიკაზე გეტყვით, ამერიკაში 16 მილიონი ვეტერანია, ჩვენ და 64,000-ია ჩვენგან. იქ 16 მილიონი ვეტერანი არის. 950 ვეტერანებისთვის გოსპიტლებია გაკეთებული. ყველა რამდენი შტატიც არის ამერიკის შეერთებულში, იქ ეს სამხედრო ჰოსპიტალია სრულ უზრუნველყოფას აკეთებს. უზრუნველყოფა იმ ვეტერანების დაჭრილების აბსოლუტურად ყველაფერს, ესე იგი, ხელფასებიც აქვს, ისეთი ხელფასებია, $5,000-მდე აქვს ხელფასი. იმას თუ მაგათაც ფეხი არ აქვს, არა და უზრუნველყოფას აქვს. ჩვენთან როგორ არის? ჩვენთან ეს ყველაფერი თუ წავა, ეგერ გააკეთეთ კომბალაზე რაღაცას იქ იმას იზამენს ბიჭები ვეტერანთა დეპარტამენტზე დაეხმარებიან გივი იუგურიძეს ჰქონდა დახმარების ისინი ყველამ შეუწყო ხოლმე, მაგრამ ეს საშუალებები არა. ამას ყველას ვერ უკეთებ. ვის გლეხი, რომელიც ვეტერანი არის და დაჭრილი იყო, ხმასაც ვერ იღებს, არ იცის თბილისში როგორ ჩამოვიდეს. ხო, ბატონო გურამ, რა მინდა იცი თქვათ კიდე? აი, ავიღოთ ჩვენი დეპარტამენტი ვეტერანების, ხო? ისეთი მწირი ბიუჯეტი აქვთ, აი 5 მილიონი ლარი და 64,000 ვეტერანი სიტუაციაზე, ხო? ყველა, აი 64,000-დან მე ვერ გეტყვი, მაგრამ 80% დაავადებულია. ყველა დასახიჩრებულია, ყველა სამლები ჭირდება, ბევრს ბინები არა აქვს. ხო შეიძლება ამ ხელისუფლებამ თუ ჩვენ ორნიშნა ციფრზე ავედით, ამ ვეტერანებს რაღაცნაირად პატივის წეთ, რომ ბინებით უზრუნველყოფა ხო შეიძლება? აი, არის იყო საბჭოთა კავშირის დროს ვეტერანებს 10% ეკუთვნოდა კორპუსი. კანონი უნდა. კანონი, დია, კანონზე საუბარი. აბსოლუტურად, რომ თუ ჩვენ ამ დროს. დიახ. ესე ყურადღება რაღაცა უნდა გააკეთოს და ვიღაცამ უნდა არაფერი ბატონო, უნდა გააკეთოს ამ ბინებთან მიმართებაში კანონი, ეს კანონი უნდა გააკეთოს ვეტერანთა დეპარტამენტმა, ეს კანონი თავდაცვა მინისტრომ უნდა გააკეთოს. იმიტომ ეს მისი ვეტერანები იქ მიდის და ის უნდა აგებდეს პასუხს, იმიტომ ყველა ხო იმაში ზოგი სადარიგში გადის, ხო? და ზოგი ესე იგი გადამდგარია. დიახ. გადამდგარი გასაგებია, მაგრამ მაინც მისია თუ დაჭერდა მასალებლად იმუშავებს. დიახ. აი ამიტომ ეს კანონი უნდა იყოს, რომ ბინით უნდა უზრუნველყოს აუცილებლად, რომ აუცილებლად უნდა უზრუნველყოს ის განათლებით, რაღაცების შეღავათებით, მისი შვილები უნდა იმაშოვოს. შეიძლება ასე გია ღარღარაშვილი პატრონობს დაღუპულ მის ბიჭებს, ოჯახებს, შვილებს და იმას. და უკვე შვილი შვილებსა. პატრონობს ეძებს ვიღასას დაურეკავს, ვიღასას იმას შეღავათებს, შეღავათებს. Ну რა არის, რა ხდება ასეთი? აი ასეთი გზულს, ჩვენი წინაპრები გზულს, ჩვენი ის ხალხი გზულს, რომელიც ქვეყნისთვის იბრძოდა და ისინი ყველა კარგი, რომელსაც დაიხვეთ ეს კარგნები ისინი, ჩაიგდნენ ფული, გახდეს ოლიგარხები და ესე იგი ვერ მოასწრებს აქ ერთი ჭურვის გავარდნა და ყველა ცელხიზია და გარბიან საქართველოსთან. იმას არ უყვარ საქართველოს, იმას არავინ არ უყვარს, იმას მე არ უყვარ ვარ, არჩენ უყვარ ხარ. იმას ასეთები არ უყვარს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის, რომელსაც მან უნდა მიცეს. ამ დროს ის ვერ ხდება, რომ ჩვენს მიერ გამომუშავებული ფულია ის საპენსიო უზრუნველყოფა. შენი არ არის, ის ჩემი. ხო და ბოლოს და ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ქართულ ოცნებას, ალბათ მისმენენ, ბევრს ვისწრებ ახლა ქართულ ოცნებაში, თავის დროზე მე ჯგუფებს ხელმძღვანელობდი მაგ, მაგრამ კი იცით რომ ერთი თანამდებობაც არ შემოუტავაზებიათ მათ და არც მაინტერესებს, მე ერთ რამეს ვიტყვი რა.
ვეტერანს უნდა მიეცეს რაც შეიძლება მეტი ყურადღება. Rato კიდევ ერთხელ გამეორდები ბატონო გურამ, იმიტომ რომ მართლა ჩვენი სახელმწიფო არ ვიცი ჩვენ ხوارად რა დღე დაგვიდგება. არ ვიცი ისეთ გეო სტრატეგიულ წერტილში ცხოვრობ ჩვენ აი არ ვიცით ხვალ რა მოხდება. ჩვენი შვილები ვიყურებს ჩვენ თქვენ პატივცემულო ხელისუფლება რომ თქვენ თუ დააფ ჩემზე არ არის ახლა საუბარი. Და მარტო ჩემზე არა. ყველა ვეტერანს უნდა ვცეთ პატივი ეს მისმა შვილებმა რომ დაინახოს ბატონო გურამ რომ აი ხედავ мама ჩემს დედა ჩემს ვინც იბრძოლა ხელისუფლებამ დაუფასა. Tu ara ro dagvidges chveni isdro khmetma dagviparos gamige me 70% garantirebuli geunebit rom arteti omshi artsava imdrom iman itsis im shvilebma rom ai chem dedas ar daupases mamas ar daupas artsme da mipaseben tu ik distvizi me minda iseti sakhmtsipo batono guram ki tken amas ga parlaments ras usurve me parlaments ar usurve usurvep ara ras movitkhov chven mas me movitkhov archevnebi modis batono guram 2024-shi kho მე ნახე ეს გაყალბებები და ერთხელ და სამუდამოდ ეს უნდა დამთავრდეს. Თუ არ თუ ეს კიდე გაყალბება მოხდა, მე დარწმუნებული ვარ, ხალხი ამას აღარ მოიტმენს, დარწმუნებული ვარ და მართლა თოხებით და ბარებით გამოვა ხალხი ქუჩაში. Იმიტომ ვიძახი რომ ერთხელ და სამუდამოდ თუ შეიძლება ეს ელექტრონული ვერსია რაღაცნაირად ჩავატაროთ რომ ეს გაყალბებები არ მოხდეს. Იმიტომ რომ დავინახე რაც მოხდა, კობულიც რაიონში ვიყიდი კენს, მანისი კალკა კაზრეთში ვიყიდი კენს, ყველგან გამიხალბესი. Იქ სხვა პარტიაში ვიღავი, იქ ნობურჟანაძის პარტიაში. მე ხომ ვიცი ხალხის მოთხოვნით ჩავედი და მეწავაგე? ეს ხო გამორიცხულია. Ახედან გამომდინარე ვიზახი ერთს. ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ერთპარტიულობა. Ამ ერთპარტიულობა. აი ერთ ბოდიში ბატონო გურამ, აი ერთპარტიულობამ დაღუპა ეს ქვეყანა. Იმიტომ პულტებზე მიმწოლი როგორც უნდა იქ უპროს უნდა ყავდეს ი უმრავლესობა. Აი როცა იქნება 10 ფრაქცია, 8 ფრაქცია, 9 ფრაქცია, გამიგე იქ წავა ბჭობა და ის კანონები რომლებიც აი მისაღებიროა ვეტერანებზე, შრომელ ხალხზე, ის შრომით იგის ფრონტია, ხო? ოდიში და ვისამოვიდა კილებიდან ნუფლი შრომა ხო მართლა ბრძოლა არის ეს ებრძოლება მიწას თოხით ბარით და იმასაც არ უფასებენ გამიგეთ როცა 13 ევრო ევროგი და ევროპაში თხილი ხო და სამდარად ღებლობდა ჩვენი მთავრობა თხილს ის მის თვით ღირებულობას ვერ ამოდიოდა გლეხი ნუ ახლა მე სხვა თემაზე გადავედი პოლიტიკურზე მაგრამ საქმე იმაშია რომ ეს რაღაცებთან დამთავრდეს ამ ქვეყანაში და ხალხი მართლა გაგვიქცევ ამ ქვეყნიდან სამხედრო რა კანონები გვჭირდება ჩვენ ვეტერანებთან მიმართებაში და სამხედრო მოსამსახურეებთან თუნდაც ვეტერანებთან მიმართებაში ჩვენ ჭირდება კანონი რომ ერთხელ და სამუდამოდ დადგინდეს ეს უზრუნველსა საპენსიო უზრუნველყოფა ერთხელ და სამუდამოდ დადგინდეს. როგორ შეიძლება კომპენსაციის გარეშე დატოვო მებრძოლი კაცი? მიიღეთ ისეთი კანონი, რომელიც იქნება უზრუნველყოფილი. 15 წელი იმსახურა, ხო? და პოლკოვნიკია, მაიორია 15 გამოიტანეთ ისეთი კანონი 15 წელს ნამსახურები გადაუხადეთ კომპენსაცია. ისინი ხომ შიურები არ მოგდებიან? კომპენსაცია არა, პენსია ეს პენსია. კი ბატონო, მე ადრე პროგრამა მქონდა ჩემი ასეთი რომ ვინც იბრძოლა რაღაცა შეღავატები ხომ დაიყოს მე ჩვეულებრივმა მომაკვდავმა ავიღომ და მე პენსია და ჩემნაირებმა? რო გავხდები 65 წლის თუ მივაქციე, ხო? ესე იგი უნდა ვიღო მე 300 ლარი, 4 წელი და 8 წელი ბრძოლის ველზე ვიყავი და გერი ჩემნაირები მეურია. ეს რა ეს აი ეს რა სახელმწიფოა, მე ვერ გამეწარმოამდგენია. ესე იგი კაცი წევს, თელი ცხოვრება ლუცვამს და ღებულობს 300 ლარ პენსიას და 15 4 წელი 8 თვე, ზოგი 5 წელი ბრძოლის ველზე გაატარა და ღებულობს იმავე პენსიას. აი სად არის ლოგიკა? აი აქედან გამომდინარე ვიძახი რომ ქართულმა ოცნებამ აი ამ საქმეში 0 0 ვერაფერი ვერ გააკეთა. აი ამიტომ ვიძახი ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს და 2024-ის არჩევნები ამას დარწმუნებული ვარ დაამთავრებს რომ ხალხს ხელში მაგვარია 32 შრომის კომიტეტის თავმჯდომარე. არც ვიცი. ხა ხო ხედავ. არც ვიცი. არ მაინტერესებს ბატონო გიბდა არაფერი არ კეთდება. არა არ მაინტერესებს კი არა უკვე საქმე რაშია. ჩვენ ვარ დაგიძახებენ. სიტყვაზე მე არასდროს არ დავუძახი. არა, სიტყვაზე ვიძახი. ჩემ ნაირი. ანუ 3 წელი ვიღავი საპარლამენტო მდივანს. დია, ვიცი, მახსოვს და კეთდებოდა რაღაცას. 22 კანონია ჩემს მიერ გაკეთებული შეთანხმებაში. მახსოვს, მახსოვს, თაბარა რომ დივანი ბზანდებოდი თქვენ იქა პარლამენტში და ბევრი კანონები იყო მიღებული, ისეთი როგორც საჭიროა. მაგრამ დღეს რა ხდება? აი ამაზე ხო ემოციურად გამოდიოდა და ხალხს მოდის უხდი. საქმე რა შეიძლება ემოციების გარეშე ამ თემაზე ვერ ილაპარაკებ ადამიანი. იმდენი თვალაცრემლანებული მეტრამდე. მოგდა, ჯუმბერ, მოგდა, ლოლუა, მოგდა უკვე. ბინა ვერ ღირსა, მის ბალიშ ვერ ღირსა.
ღია. კონკონი კი კაცი. ზაური მოკდა, იგი მოკდა, იგი მოკდა. მიდის ეს ხალხი ამ ქვეყნიდან რაღაცა ხომ და ეღირსო სამხალს კაცო, მიეცით ის რაც ეჯია, რაც ეკუთნის იმ მებრძოლ ადამიანს. ამას გეუნები შვილები უყურებთ, თქვენი შვილებიც უყურებთ ამას და რაღაცა რომ მოხდეთ ქვეყნამ და არა, მათი შვილები ამერიკაში და იქ სწავლობენ. გასაგებია, მაინც ხო ჩამოვლენ აკა. არა, არ ჩამოვლენ, ისინი აქედან იქნებიან იქ. Maşin kolamda çavide siket vizyon alıp çalışıyorlar. Kutu çubuk taşında minde gori aseti, inseti mimokil vaga vaga tot, Ukrayna, Ruseti, Sabzolu mokmede bebzede. Ta ra, ay, rogur surati ikhate, ay, ubralo. Ay, get kutu. Niu gerdo eblat, ars rusul imkari, ars kutu, ars kutu, ars kutu, ars kutu, ay, rogur itse, motse mulo, ay, vitu, motse, me tauri kharda, akate, mokse ne vaz, vina aşeni, motse ne avde, vina dra, onda gaga gato. Me khutsutsi çavide bi maks, ay, Brixi sahemcepiyeb zeragatsa mi da tko vorudi sitqva kivichi chven rom Ruseti, Braziliya, Chineti, Indoeti da Samkhret Afrika jerjerobit man Brixis kveqnebshi, magram sakme rashia, chven kargat vitsit da sazogadon kargat isis rom Haagis aravin artkvas me რუსული ორიენტაციის ონ მე ლაპარაკობ სიმართლე და ყველამ და მიეჩუ სიმართლის ლაპარაკს რა აი ამ ტელევიზიით იმიტომ ხალხი ვერ გაიგო სიცრუეს იგებს ბევრი ექსპერტებიდან ეგრეთ წოდებული ექსპერტებიდან გამიგეთ არასწორად ლაპარაკობენ ილაპარაკეთ ის რაც იცით რაც არ იცით ჯობია გაჭერდე აი ამიტომ ვეუბნები საზოგადოებას რომ კი გახსოვთ თქვენ ჰააგის ტრიბუნალმა მიიღო გასა ესე იგი ბრძანება რომ ორდერი უბრალოდ რომ დაეპატიმრებინათ პუტინი ხომ ასე ხوارც დები გასა მერე ჩატარდა ჩინეთში არჩევნები და სეზიბინმა გამარჯვა გახდა პრეზიდენტი საწავიდა როგორც გახდა პრეზიდენტი საწავიდა წავიდა რუსეთში შეხვდა პუტინს ხო რატო შეხვდა იმიტომ რომ იმისი ქვეყნის ნიშნულობას ანიჭებს გამიგეთ ხაზგასმით ანიჭებს ქვეყანას რომ მისი საცხოვრ ნიშნულობელია რუსეთი მისთვის საციცოცხლო ნიშნულოვანია პლუს ამას რატო ვიცახი ამას მე ვეტყვი მერე საზოგადოებას იმიტომ ვიცახი ამას რომ ეს რო გადის დრო შემდეგ რა მოხდა თქვენ კარგად მოგეხსენებათ საუდის არაბეთი ერთ-ერთი ძლიერი მოკავშირე იყო ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი ძლიერი მოკავშირე იყო და ძალიან კარგი ურთიერთობებიც ჰქონდათ ახლო აღმოსავლეთში ხომ ასეა ხო არ ვცდები აქედან გამომდინარე მე ვიტყვი ერთზე ესე იგი მან ესე იგი ურთიერთობების აღდგენას იწყებს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას ლაპარაკობ ირანთან და სირიასთან კი დიპლომატიური აღდგენას რატო ვლაპარაკობ? აი, გავა დრო. ხო და თურქეთმაც მოისურვა აი ამ ბრიქსის ქვეყნებში შესვლა. გავა დრო და არა გამორიცხული ახლო მომავალში თურქეთმაც გამოთქვას ეგ სურვილი. მე რატო ვლაპარაკობ? ზი ბატონო გურამ. აი, იწყება დიდი გადანაწილების პროცესი, რომელიც აი ძალას იკრებს. აი, როგორ რაზე ვლაპარაკობ? ძალას იკრებს, ამას ხშირად ვკითხულობ და ძალიან მაინტერესებს ეგ სიტუაცია და ამასო ცვლილებები მოყვება. ეს ახლო მომავალში მოხდება ეს ცვლილებები. ყველა უყურებს რას? რუსეთ უკრაინის ომს. გამიგეთ საქმე რაშია. აი რო შეხვდა სიძინპინი პრეზიდენტ პუტინს, იმ ჰააგის ტრიბუნალმა ხელი შეუშალა სიძინპის რამეში შეხვედრის დროს. არაფერი არ შეუშლია, ხო ასეა? პირიქით ხაზი გაუსვა იმან ურთიერთობად როგორი დაამყაროს რუსეთთან. ამას იმიტომ ლაპარაკობ რომ თქვენ ოჯახაშენებულობო რომ გაიძახეთ მარტო ევროპა. კი, მე მინდა ევროპაც ყველასთან მინდა მეგობრობა, მაგრამ თქვენ ადამიანებო ხალხო სიტუაცია შეიშლოს, შეიცვალოს რა შვები. აი ჩვენი კავკასია. ჩვენ ხომ აი ავიღოთ საქართველოს რუკა, ხო საქართველოს რუკაც კარგად ჩანს საქართველოს. ავიღოთ სოფლიო რუკა, წერტილის ოდენა ჩანს, ხო ასეა? აი ეს წერტილის ოდენა საქართველოს ამ მონსტრებში ხო არ უნდა გავიჭრიდო და რა? უნდა ვიფიქროთ იმაზე თუ ხვალი ჩვენ როგორ მოვიმოქმედოთ. ძალიან ბევრი ჩვენ მტრები გვყავს, შიდა მტრები კიდე მეტი გვყავს. კი. რომელიც ფინანსდებიან, ვერ გაიგებს საიდან. ოღონდ დაიძახონ იქ ვიყო, იქ ვიყო, იქ ვიყო. არა, ეს ჩვენი სამშობლოა. აი ამ სამშობლოს ჩვენ ვიცავდით მე ეს წინა სიცხე და ვღარ ამ სამშობლოს სიყვარულში და მე რატო ვიძახი, იცით, ბატონო გურამ. ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვიცოდეთ რა. მე საზოგადოებას ვიყვი თქვენ ეს იცით, რომ კავკასიას აქვს სოფლიოში გეოსტრატეგიული ადგილი უკავია. საკვანძო ადგილია ეს. აი, გადანაწილებები რომ მოხდება. აი ხო ეს ხო მოხდება, ეს გარდაუვალია. ცვლილება მოხდება სოფლიოში, რომ გადანაწილების პროცესი ადგეს და მართლაც რომ აი ძალიან აი ესე იგი ძალას იკრებს დღეს. ეს ხვალ მოხდება თუ ერთ წელიწად, ორ წელიწადში, არ ვიცი რომ მოხდება. აქედან გამომდინარე, სად არის ჩვენი ადგილი? ჩვენი საქართველოს პატარა ჩვენი სამშობლოს ადგილი სად არის? აი იმაზე უნდა ვიფიქროთ. ხო და აქედან გამომდინარე ვიტყვი ერთს,
ჩვენ ალბათ ეთერი აგვეყობა იმდენი სასაუბრო მაგრამ მოკლედ ვიტყვი რომ ერთხელ და სამუდამოდ მე მიმართავ ჩვენ ხელისუფლებას ჩვენ აგირჩიეს ჩემო ხელისუფლება იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ დაამთავროთ ეს არგვედაცნობა ქვეყანაში სიცრუის ლაპარაკი ამ ქვეყანაში და მოკვდეს და უნდა ყველაფერი ვილაპარაკოთ სიმართლე უნდა გამოვიდნენ ტელეეთერებთან ესეთი ადამიანები ვინც იცის ეს და ვინც არის ის ჯობია იჯდეს სახლში და მოუფიქრებლად ლაპარაკს დაამთავრეთ ამაზე საუბარი ჯერ იფიქრეთ რასაც ლაპარაკობთ და შემდეგ თქვით სათქმე ამაზეა საუბარი მე მიმართავ ბატონ თორიკე რიჟვაძეს შეიძლება თქვენ ეს რიტორიკულად წამოხსნათ მაგრამ კიდევ ერთხელ 70000 ვეტერანი ყავს და 5000 კაცი ესე იგი დაღუპული ყავს ქვეყანას და აქედან 7000 დასახიჩრებულია იმიტომ კი არა რომ ლაჩნობა ჩაიდინეს არ ლაჩნობა ჩაუდენია ჩვენ ყველა ბრძოლა მოვიგეთ მაგრამ ომი წავაგეთ ომი ვინ წაგვაგებინა მაშინდელმა პოლიტიკანებმა პოლიტიკოსებმა პოლიტიკანებმა წაგვაგებინეს ომი საპატიო ვინ წაგვაწებინა და ვის დია ამ პოლიტიკანებს ვეძახი მას მე დიდი მადლობა უთრა ბატონ ჯუმბერს ვანდელ ჩვენთან სტუმრობისათვის საინტერესო გადაცემისათვის ვეტერანებს მე ასე ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო შეფასება გააკეთა იმ კანონებზე რომელიც უნდა იყოს შემოღარიბებული და გაკეთებული და იმაზე რაზეც უნდა ვიმუშაოთ ჩვენს ჩვენ არ უნდა მოვაშონოთ არ ჩვენ მოვასვენოთ არ ჩვენი პარლამენტი არ ჩვენი მთავრობა არ ჩვენი დეპარტამენტი არ უნდა არავინ არ უნდა მოვასვენოთ და აი ასეთი ისინი თუ რაღაცა კლავ ისინი ლაფსუსები არის იმაში პრესაში გამოიზღობთ ვიღაცა თანამდებობის პირ რაღაცას წამოროშავს ასეთ რაღაცას თვითონ მთავრობამ უნდა გასცეს ამას პასუხი თვითონ ვეტერანთა დეპარტამენტმა თავდაცვის სამინისტრომ თავდაცვის უშრობის პარლამენტმა და კომიტეტმა დიდი მადლობა ყურადღებისათვის კარგი ბრძანებული.